passare a ferie a Luciano. Lo sapevo, si è detto che ma che tu non sai, ci metti a qualcosa. Მოვდივართ მეწვალებით, ან როგორ ვარსებობთ, მართლა არ ვიცი. Რასაც დახმარებას ვიღებთ, ეგ მინიმალურია. ბევრჯერ მშიერი არის ბავშვი მართლა. რაღაცას რო იტყვის და მართლა ვუდკაპიკიანი კაბისა და კაფეტის საშუალება რო არ ექნება ადამიანს, რომ უყიდოს ბავშვსა. ჩემს ოჯახს უკიდურესად უჭირს. არ ვიცით რა გავაკეთოთ, რა გზას დავადგეთ. Ჩემ ქალიშვილს უნდა მუშაობა, მაგრამ არა, არის სოფელში რამე ისეთი, რომ გავიდეს და იმუშაოს, არსად არაფერი არ არის. ყველაზე ძალიან იმაზე მეტირება ბავშვი, რომ რაღაცას უთხოვს და არა მაქვს იმის საშუალება, რომ შეუსრულო. მე საერთოდ გამახსენდა, მაგრამ შეიძლება რა დედი ყოველდღე. თქვენ სათამაშოებს მეყიდით?